მოძრაობაში გაჩენილი ვაკანტური პოსტი დაკავებულია ალექსანდრე ჭიკაიძე ვახტანგ გომელაურმა შეცვალა. უაღრესად წესიერი, ღირსეული, პროფესიონალი. გომელაური არის შერჩეული არა კვალიფიკაციის კრიტერიუმით, არამედ პირადი მორჩილების კრიტერიუმით. 11 არასამთავრობო ორგანიზაციის მიმართვა და აზრთა სხვადასხვაობა მმართველ გუნდში. შეიქმნება თუ არა რეზონანსული საქმეების შესასწავლად საპარლამენტო საგამოძიებო კომისია. მოქალაქე საზოგადოებამ უნდა იცოდეს ყველა კითხვას პასუხი, რომელსაც სამართალდამცავ ორგანოები შეჩერდება თუ არა ლარის კურსის ვარდნა ეროვნული ბანკის პრეზიდენტს პარლამენტში მოусმინეს. ლარის გასვლითი კურსი ასახავს ეკონომიკაში მიმდინარე მოვლენებს. როდის გაიხსნება თბილისში ნატოს საწვრთნელი ცენტრი, ალიანსის გენერალური მდივნის მოადგილესთან მოამბემ ექსკლუზიური ინტერვიუ ჩაწერა. ვფიქრობ, რომ მას შემდეგ რაც ადგილშევარჩევთ, შევძლებთ მის ამოქმედებას 2015 წლის დასასრულამდე. დასავლეთი მოსკოვს ახალი სანქციებით ემუქრება, დონეცკი და ლუგანსკი ისევ ცხელი წერტილებია. საღამო მშვიდობისა, თქვენ უყურებთ მოამბეს 20 საათზე დღის მთავარ თემებს ჩემს კოლეგებთან ერთად მე თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. სამდღიანი მოლოდინის შემდეგ შინაგან საქმეთა ახალი მინისტრის ვინაობა ცნობილია ძალოვანი უწყება ვახტანგ გომელაურმა ჩაიბარა, რომელიც დაწინაურებამდე სამინისტროში პირველი მოადგილის თანამდებობას იკავებდა. მედიისთვის განცხადებები ახალმა მინისტრმა პრემიერთან ერთად გააკეთა, თუმცა არ დაუკონკრეტებია, იქნება თუ არა უწყებაში საკადრო ცვლილებები, ან ვინ დაიკავებს მის ძველ და ამ დროისთვის უკვე ვაკანტურ პოსტს. ჭიკაიძეს შემცვლელისთვის უწყება უცხო არ არის გომელაური წლების განმავლობაში დაცვის პოლიციაში მუშაობდა. მის ბიოგრაფიაშია ბიძინა ივანიშვილის დაცვის უფროსის პოსტიც. სწორედ ამ გარემოებით ხსნიან ყოფილ სახალისუფლებო პარტიაში ახალი მინისტრის შერჩევას. ოპონენტებისგან გასხვავებით არჩევანით კმაყოფილები არიან მმართველ გუნდში. გიორგი ფუტკარაძე განაგრძობს ახლა საუბარს თემაზე. გიორგი, ეთერში ხარ. თამთა მთავარი კრიტიკა გამოიწვია სწორედ იმან, რომ წლების განმავლობაში ვახტანგ გომელაური იყო ბიძინა ივანიშვილის დაცვის უფროსი, შესაბამისად როგორც ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები აცხადებენ, ეს ადამიანი შეირჩა ბიძინა ივანიშვილის პირადი ერთგულებით. დღეს ახალ მინისტრს არ უსაუბრია სამომავლო გეგმებზე, არც იმაზე, თუ რა რეფორმების გატარებას აპირებს, ის მხოლოდ მოკლე კომენტარით შემოიფარგლა. ჩემთვის უცხო არ არის შინაგან საქმეთა სამინისტრო, ჩემი 20 წლიანი სტაჟის ნახევარზე წითლის შინაგან საქმეთა სამინისტროში მოღვაწეობა. შინაგან საქმეთა ახალი მინისტრი წარდგენისას მოკლე კომენტარით შემოიფარგლა. ვახტანგ გომელაური წლების განმავლობაში ყოფილი პრემიერ-მინისტრის ბიძინა ივანიშვილის დაცვის უფროსი იყო. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილედ კი 2013 წლიდან მუშაობდა. 2014 წლის დეკემბერში მოადგილეების ცვლილების შედეგად ის მინისტრის პირველ მოადგილედ დაინიშნა. გომელაური მინისტრად მთავრობის მეთაურმა წარადგინა. მას აქვს კარგად გააზრებული ის სიმძიმე, რომელიც თან ახლავს სამთავრობებას და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე რთული სფერო, მაგრამ ეს სამინისტრო არ არის მისთვის ახალი. ახალმა მინისტრმა პრემიერს ნდობის გამოცხადებისთვის მადლობა გადაუხა და გაიხსენა ძალოვან უწყებაში მუშაობის გამოცდილება, თუმცა მას არ უსაუბრია საკადრო ცვლილებებსა და სამომავლო გეგმებზე. ახალი მინისტრისგან ახალ რეფორმებს ელიან საპარლამენტო უმრავლესობაში. ძალიან მივესალმები მის კანდიდატურას, იმედი მაქვს, რომ მის ხელში ძალიან ბევრი რეფორმა გაკეთდება სისტემაში, ძალიან ბევრი საინტერესო კადრის გაჩნდება. დიდი ხანია მუშაობს შინაგან საქმეთა სამინისტროში, არის ძალიან წესიერი ადამიანი, ძალიან პრინციპული და კვალიფიციური და მივესალმები მის დანიშვნას. შინაგან საქმეთა სამინისტროში სისტემურ ცვლილებებს არ მოელიან თავისუფალი დემოკრატები. კიდევ ერთ საპარლამენტო ოპოზიციურ პარტია ნაციონალურ მოძრაობაში თვლიან, რომ გომელაური სამთანამდებობაზე დანიშვნა ბიძინა ივანიშვილის დაცვის უფროსად მუშაობამ განაპირობა. გომელაური არის შერჩეული არა კვალიფიკაციის კრიტერიუმით, არამედ პირადი მორჩილების კრიტერიუმით. მიგი დიდი ხანი იყო სწორედ ივანიშვილის პირადი დაცვის უფროსი. და დღესაც ბუნებრივია ის დამოუკიდებელ ნაბიჯებს ვერ გადადგამს. ამ დანიშვნით მართვის პრინციპები არ შეიცვლება და სისტემა ისევ იფუნქციონირებს. ნებისმიერ შემთხვევაში მას წარმატებას ვუსურვებთ. კრიტიკულად აფასებენ ახალ მინისტრს არასაპარლამენტო ოპოზიციაში. ხელისუფლების ოპონენტები ფიქრობენ, რომ გომელაური ამ პოსტზე ივანიშვილისადმი ერთგულებით შეირჩა და არა მისი პროფესიონალიზმით. ამ ადამიანის ბიოგრაფია მე არაფერს არ მეუბნება, გარდა იმისა, რომ ის იყო ბიძინა ივანიშვილის დაცვის უფროსი და ეს კიდევ ერთხელ ნათლად აჩვენებს იმას, რომ ქვეყანა კულუარებიდან მართვის ვითარებაშია. ბიძინა ივანიშვილის პირადი სპა, მისი პირადი დაცვის უფროსი გახდება სპეცსამსახურებისა და ოპერატიული სტრუქტურების უფროსი, ნიშნავს იმას,
რომ აუცილებლად მისი საქმიანობა გადაიზრდება პოლიტიკურ რეპრესიებსა და დევნაში. ის რომ ივანიშვილის კადრები ინიშნება ამას ჩვენ უნდა შევხედოთ ყველამ და ყველამ უნდა თქვას რომ თუ ივანიშვილი ასე ვერელევა ძალაუფლებას და უნდა პოლიტიკაში მონაწილეობა, მაშინ გამოვიდეთ თქვა. ოპოზიცია ახალ მინისტრს ძირითადად ბიძინა ივანიშვილთან მუშაობის გამო აკრიტიკებს. საპარლამენტო უმრავლესობის აზრით კი ეს ფაქტი გომელაურძე მხოლოდ დადებითად მეტყველებს. დღეს ასევე ჩვენ შეფასებები ვთხოვეთ მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლებსაც. ახალი მინისტრის მიმართ მათ მხოლოდ საქებარი სიტყვები გაიმეტეს. ეს არის ადამიანი, რომელიც ერთული არის დემოკრატიული ღირებულებებისადმი, რაც შეეხება წესიერებას და პროფესიონალიზმს, ეს ორი ისეთი საკითხია, რომელშიც უბრალოდ ეჭვი შეტანა არის შეუძლებელი. ძალიან დიდი პროფესიონალი და უწესიერესი ადამიანი, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. დარწმუნებული ვარ, რომ ის ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რათა შინაგან საქმეთა სამინისტრო იყოს ძალიან წარმატებული და ჩვენმა მოსახლეობამ თავი კიდევ უფრო დაცულად იქცნოს. და ვთქვა, რომ ნამდვილად საუკეთესო ადამიანური თვისებებით და ასევე მენეჯერული თვისებებით არის გამორჩეული ნამდვილად. ვახტანგს ვისწრებ ძალიან კარგად თქვენიცით მე შინაგან საქმეთა სამინისტროშიც მუშაობდი და ვახო გამოირჩევა თავისი პროფესიონალიზმის, თავისი ვაჟკაცობით, ქართველობით, განსაკუთრებული პიროვნებაა ნამდვილად. როგორი იქნება ახალი მინისტრის საკადრო პოლიტიკა ჯერჯერობით უცნობია. ვაკანტურით რჩება პირველი მოადგილის ადგილი, ვინ დაიკავებს ამ ადგილს. მინისტრს დღეს არ დაუსახელებია, რაც შეეხება უწყების რეფორმირებას. მე შეგახსენებთ, რომ პრემიერ-მინისტრმა გასულ წელს უკვე დაანონსა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალოვანი სტრუქტურები გამოეყოფა. ასევე საგულისხმოა ისიც, რომ მისი წინამორბედის ჭიკაიძის გადადგომა იური ვაზაგაშვილის მიერ გაჟღერებულ განცხადებებს უკავშირდებოდა. მადლობთ გიორგი ფუტკარაძე საუბრობდა შინაგან საქმეთა ახალ მინისტრზე. იმ გახმაურებული საქმის გამო, რომელმაც ალექსანდრე ჭიკაიძის თანამდებობა შეიწირა, მესამე სექტორი პარლამენტს მიმართავს. იური ვაზაგაშვილის გარდაცვალება და ზურა ვაზაგაშვილის მკვლელობა მხოლოდ ნაწილია იმ საქმეების, რომლებზეც არასამთავრობო ორგანიზაციების საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნას ითხოვენ. მიმართვა დავით უსუფაშვილის სახელზეა მომზადებული. ერთობლივ წერილში უფლებადამცველები ხელისუფლებას საპარლამენტო არჩევნებამდე დადებულ პირობას ახსენებენ და მოუწოდებენ დამოუკიდებლად შეისწავლონ ყველა ის საქმე, რომელთა ხელახალი ძიება 2012 წლის შემდეგ დაიწყო და დღემდე არაა დასრულებული. მოთხოვნებს შორისაა ძიების შესახებ პერმანენტული ანგარიშების მომზადება და საგამოძიებო ორგანოებზე კონტროლი. თუმცა არასამთავრობო სექტორის მოთხოვნა მმართველ გუნდში აზრი ორად გაყო. პარლამენტმა უნდა შექმნა საგამოძიებო კომისია. 11 არასამთავრობო ორგანიზაცია დროებითი საგამოძიებო საპარლამენტო კომისიის შექმნის მოთხოვნით დავით უსუფაშვილს და საკანონმდებლო ორგანოს დეპუტატებს მიმართავს. მიზანი გაჭიანურებული გახმაურებული საქმეების დროულად გახსნა. არასამთავრობოებმა დღეს განცხადებაც გაავრცელეს, რომელშიც ნათქვამია. მაღალი საზოგადოებრივი მნიშვნელობის საქმეები, რომლებშიც იკვეთება სამართალდამცავთა მხრიდან ადამიანის ფუნდამენტურ უფლებათა დარღვევები და რომელთა გამოძიებასაც 2012 წელს არჩევნების შედეგად მოსული ხელისუფლება თავის ერთ-ერთ პრიორიტეტად აცხადებდა, დღემდე გამოუძიებელი რჩება. მიუხედავად საზოგადოების, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციების არაერთი მოთხოვნისა, ამ საქმეების უმეტესობის ობიექტური და მიუკერძოებელი გამოძიება არც ძველი და არც ახალი ხელისუფლების პირობებში არ განხორციელებულა. სამოქალაქო საზოგადოებამ უნდა იცოდეს ყველა კითხვას პასუხი, რომელსაც სამართალდამცავ ორგანოები უმალავენ სამოქალაქო საზოგადოებას, თუ რატომ მოხდა ზურა ვაზაგაშვილის საქმის გაჭიანურება, რატომ არ მიიყვანეს გამოძიება ბოლომდე, თქვა რობაქიძის საქმეზე, გამცემლძის, შავაძის საქმეებზე, რატომ მოხდა იმ პროკურორების დაწინაურება, რომლებიც მონაწილეობდნენ ამ საქმეებში. იური ვაზაგაშვილის ყოლობამ და ასევე განვითარებულმა მოვლენებმა დაგვანახა, რომ პროკურატურა არ იყო ეფექტური ამ საქმეების გამოძიების თვალსაზრისით. საგამოძიებო საპარლამენტო კომისიის შექმნით სამართალდამცავ ორგანოებზე ზედამხედველობის დაწესებას მოითხოვს ნაციონალური მოძრაობაც. არასამთავრობო ორგანიზაციების იდეის სისრულეში მოყვანას მხარს უჭერენ თავისუფალი დემოკრატებიც. ჩემთვის მისაღებია, რომ პარლამენტმა შეასრულოს თავისი პირდაპირი ინსტიტუციონალური ფუნქცია და ყველა ის პრობლემა, რომელიც საზოგადოებას აწუხებს, უნდა გადავიდეს პარლამენტში. მიზანშეწონად მიგვაჩნია, რომ შეიქმნას საპარლამენტო კომისია, რომელიც შეისწავლის არა მხოლოდ ვაზაგაშვილის საქმეს, არამედ მანამდე გამოუძიებელ საქმეებს, სადაც იკვეთება შეკვეთილი მკვლელობა და ორგანიზებული დანაშაული.
საგამოძიებო კომისიის შექმნასთან დაკავშირებით საპარლამენტო უმრავლესობის წევრები დღეს განსხვავებულ მოსაზრებებს გამოთქვამენ. ნაწილი სამართალდამცავ ორგანოებზე პარლამენტის კონტროლის მიზანშეწონილობას ვერ ხედავს. ნაწილი კი თვლის, რომ ამ მიმართულებით საკანონმდებლო ორგანოს როლის გააქტიურება მნიშვნელოვანია. ვისურვებდი, რომ ამ თემაზე ჯერ დახურულ ფორმატში და შემდეგ თუ კი საჭირო გახდებოდა ღია ფორმატში პარლამენტის წევრებს ქონოდა უფრო მეტი ინფორმაცია ამ ეტაპზე მაინც, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ არის გარკვეული შეკითხვები და ჩვენ როგორც ხელისუფლება ვალდებული ვართ ამ შეკითხვებს გავცეთ პასუხი. ჩვენ რომ ყველაზე მეტად დაინტერესებულები ვართ ვაზაგაშვილის საქმის გამოძიებაში, ამაში თუ ვინმეს ეჭვიებარება, მაშინ დაასაბუთოს, რომ ჩვენ ხელს ვაფარებთ ვიღაცამ, ვინც ახლა იურა ვაზაგაშვილი მოკლა. არა სერიოზულია ჩემი აზრით, რომ ამ თემაზე საპარლამენტო კომისიის შექმნაზე დავიწყოთ საუბარი. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ კომისიის შექმნა დაადასტურებს, რომ საპარლამენტო უმრავლესობას ნამდვილად აქვს გახმაურებული საქმეების ეფექტიანად გამოძიების სურვილი. წინააღმდეგ შემთხვევაში კი დეპუტატებს მესამე სექტორი ყველა გამოუძიებელ საქმეზე პოლიტიკურ პასუხისმგებლობას აკისრებს. სანამ პარლამენტში საგამოძიებო კომისიის შექმნაზე შეთანხმდებიან, საზოგადოება დღეს საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერი 2006 წელს ჩატარებული კორტების სპეცოპერაციის დღესდღეობით დეტალებს გაეცნობა. კრიმინალები თუ შვილები, ასე ქვია მეორე არხის საგამოძიებო ჯგუფის მიერ მომზადებულ ფილმს, რომელიც მეორე არხის ეთერში 21 საათსა და 30 წუთზე, პირველ არხზე კი 22 საათზე გავა. ახალი მოწმეები და ახალი გარემოებები, როგორც ანონსიდან ხდება ცნობილი, გამოძიებას ჩვენება უკვე მისცა იმ მოწმემ, რომლის შესახებ იური ვაზაგაშვილი გარდაცვალებამდე რამდენიმე დღით ადრე, სწორედ ფილმის ავტორებთან ინტერვიუში საუბრობდა. დაისაჯო ყველები და ახლა ერთი ადამიანი არ იტყვის. 2006 წლის საქმე გასახსნელად მზად არის. გამოძიება, რომელმაც ამ ყველაფერზე თვალი დაუჭირა. ვინ დასვამს წერტილს ვაზაგაშვილების საქმეში? მე ვარ პოლიციელი და ესენი არიან კრიმინალები. მხოლოდ და მხოლოდ თავიანთ თავს უნდა დააბრუნო. ორშაბათს 26 იანვარს 21 საათსა და 30 წუთზე მეორე არხის ეთერში და 22 საათზე პირველი არხის ეთერში. ნახეთ პარალელური რეპორტაჟი კორტებიდან. კრიმინალები თუ შვილები. სავარაუდოდ ვაზაგაშვილების ჯერ ისევ გამოუძიებელ საქმეებზე დღეს მმართველ კოალიციაშიც მსჯელობენ. მმართველი გუნდი პრემიერთან ერთად პოლიცსაბჭოს ხდომაზეა შეკრებილი. ერთ-ერთი მთავარი განსახილველი საკითხი აღმასრულებელი მდივნის ვაკანტური პოსტია. ზვია ჯანყარაშვილის შემცვლელად ხდომაზე სავარაუდოდ ირაკლი კობახიძეს წარადგენენ, რომელიც დაფუძნების დღიდან პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს წევრია. და როგორც ცნობილი ხდება, შეხვედრა უკვე დასრულდა. სალომე ქოქიაშვილს ჩავთავთ ახლა პირდაპირ ეთერში. სალომე ცოტა ხნის წინ სპეციალური ბრიფინგიც მოეწყო ქართული ოცნების ოფისში. წარადგინეს თუ არა უკვე კობახიძე ჯანყარაშვილის შემცვლელად? თამთა სულ რამოდენიმე წუთის წინ დასრულდა საგანგებო ბრიფინგი, რომელზეც ვიცე-პრემიერმა კახი-კალაძემ, რომელიც ამავდროულად არის პარტიის გენერალური მდივანიც, აღმასრულებელი მდივნის პოსტზე უკვე ოფიციალურად წარადგინა ირაკლი კობახიძე, როგორც კახი-კალაძემ აღნიშნა, იგი პარტიის დაფუძნების დღიდან მუშაობდა ქართულ ოცნებაში, საკმაოდ აქტიურად იყო ჩართული მთელ რიგ აქტივობებში და კახი-კალაძე დარწმუნებულია იმაში, რომ იგი ღირსეულად გაართმევს თავს დაკისრებულ მოვალეობას და პასუხისმგებლობას. სხდომის ერთ-ერთი მთავარი თემა იყო ახალი აღმასრულებელი მდივნის დანიშვნა. თქვენ იცით, რომ ამასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი კითხვები იყო, ძალიან აქტუალური საკითხი იყო საზოგადოებაში და დღეს იქნა გადაწყვეტილება მიღებული ამ თანამდებობაზე დავამტკიცეთ კონსტიტუციონალისტი ბატონი ირაკლი კობახიძე. რამდენიმე სიტყვით გეტყვით, რომ იგი თავიდანვე იყო პარტიის ერთ-ერთი საკმაოდ აქტიური წევრი. ასევე 2012 წელს მუშაობდა ქართული ოცნების საზოგადოებრივ სამუშაოებზე და კონსტიტუციაში შესატანცვლებებზე. ირაკლი კობახიძე გახლავთ აღმოსავლეთ ევროპის სასწავლო უნივერსიტეტის პროფესორი, კავკასიის სამართლის სკოლის ასოცირებული პროფესორი, 10-მდე სამეცნიერო ნაშრომის, მათ შორის 2 სახელმძღვანელოს ავტორი. რაც თავარია, ის არის ძალიან წესიერი, პატიოსანი, ღირსეული პიროვნება. უკვე აღმასრულებელი მდივნის რანგში დღეს პირველი კომენტარი გააკეთა თავად ირაკლი კობახიძემაც, რომელმაც აღნიშნა, რომ ეს არის მისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი და დიდი პასუხისმგებლობა. კობახიძემ დასძინა ისიც, რომ იგი ამ პოსტზე იმუშავებს იმისათვის, რომ პარტია უფრო მეტად გაძლიერდეს და მომავალ არჩევნებს უფრო მომზადებული შეხვდეს. ჩემთვის დიდი პატივია ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივნის თანამდებობის დაკავება. ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ჩემი წვლილი შევიტანო პარტიის გაძლიერებაში. ბევრი რამ არის გასაკეთებელი, საჭიროა ხედვის, სტრატეგიის, სამოქმედო გეგმის შემუშავება და ამ სამოქმედო გეგმის თანმიმდევრული განხორციელება.
ამას შეგახსენებთ, რომ ირაკლი კობახიძე დაარსების დღიდან მუშაობდა პარტია ქართულ ოცნებაში, იგი არის პროფესიით კონსტიტუციონალისტი და მან ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივნის პოსტზე შეცვალა ზვია ჯანყარაშვილი, რომელმაც დაახლოებით 1 თვის წინ საკუთარი განცხადების საფუძველზე დატოვა ეს პოსტი. გმადლობთ სალომე ქოქიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში მმართველი კოალიციის ცენტრალური ოფისიდან. დღის სხვა მთავარი თემები, რატომ კარგავს ლარი ფასს ეროვნული ბანკის პრეზიდენტს პარლამენტში განმარტებების გაკეთება მოუხდა. გიორგი ქადაგიძე საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის დახურულ სხდომაზე მოусმინა, სადაც განხილვის მთავარი თემა ეროვნული ვალუტის ინფლაცია იყო. ლარის კურსი დღესაც დაეცა. სავალუტო ჯიხურებში $1 შეძენა 1 ლარად და 99 თეთრად არის შესაძლებელი. ლევან კვატაშიძე მოისმინა მედიისთვის დახურული შეხვედრის შემდეგ გაკეთებული განცხადებები. ლევან, მოსალოდნელია თუ არა ინფლაციის შესაჩერებლად პროცესში ეროვნული ბანკის ჩართვა, როგორც ეს დეკემბრის დასაწყისში მოხდა. დიახ, თამთა ირაკლი ქადაგიძე აცხადებს, რომ მიუხედავად ლარის კურსის ვარდნისა, ეროვნული ბანკი ამ ეტაპზე არ აპირებს ჩაერთოს პროცესში. ხელოვნურად, როგორც გასულ წელს, სწორედ ეს იყო დღეს დახურული კომიტეტის ხდომაზე საუბრის ერთ-ერთი მთავარი თემა, სადაც ისაუბრეს როგორც კომიტეტის თავმჯდომარემ, ასევე ირაკლი ქადაგიძემ ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობაზე, იმ გამოწვევებზე, რამაც განაპირობა დღეს ლარის კურსის ვარდნა და გაუფასურება უცხოურ ვალუტასთან მიმართებაში. როგორც მხარეებმა შეხვედრის შემდეგ განმარტეს, მიუხედავად არსებული მდგომარეობისა, ქვეყნის ფინანსურ სტაბილურობას საფრთხე არ ემუქრება და ეროვნული ბანკი პროცესში ჩაერთვება ხელოვნურად მხოლოდ მას შემდეგ, თუ კი ბაზარზე შეიმჩნევა ფასების ზრდის ტენდენცია. სამაგეროდ ირაკლი ქადაგიძემ ისაუბრა იმაზე, თუ რა ფაქტორებმა გამოიწვიეს ლარის კურსის ვარდნა და გაუფასურება. მისი განმარტებით ეს არის შემცირებული ექსპორტი, უცხოელი ვიზიტორების შემოსვლა და ასევე ფულადი გზავნილები. ჯამურად ინფლაციის საერთო დონე, ფასების საერთო დონე დღევანდელი მდგომარეობით მნიშვნელოვნად გაზრდილი არ არის. მიუხედავად ამისა, თუ ჩვენ დავინახავთ, რომ ინფლაციური მოლოდინები იზრდება და ფასების მნიშვნელოვან ზრდას აქვს ადგილი, ამ შემთხვევაში ჩვენ რა თქმა უნდა გავაკეთებთ ადეკვატურ რეაგირებას და მივიღებთ შესაბამის გადაწყვეტილებებს. ჩვენი სავალუტო რეზერვების დონე არის ადეკვატური. იგი სამთვეზე იმპორტის სამთვის უფრო მეტი არის, ოდნავ მეტი, რაც არის საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი, რაც ნიშნავს იმას, რომ ფინანსურ სტაბილურობას არანაირი საფრთხე არ ემუქრება, მაგრამ ამავე დროს არ უნდა გქონდეს ილუზია, რომ რეზერვებით შესაძლებელი არის ჩანაცვლდეს ექსპორტის ან ტურიზმის შემოსავლების კლება. თუ ინვესტიციები გაიზრდება ქვეყანაში, გარემო კიდევ უფრო გაუმჯობესდება, მიუხედავად მარტივი სიტუაცია არც მანამდე იყო, არც ახლა ბევრი ფაქტორები აქაც წინააღმდეგობრივი, ამ შემთხვევაში კურსიც ბევრად სტაბილური იქნება და ინფლაციასაც ნაკლები პრობლემა ექნება და ეკონომიკური ზრდაც იქნება. თუ მთავრობამ ვერ მოაბა თავი ინვესტიციების ნორმალურ და მაღალ დონეზე მოზიდვას, აქ არ არის მაინდა-მაინც 2 მილიარდზე ლაპარაკი, თუ იყო ესეთი დაპირებებიც, ჩვენ ბოლო წლებში გვაქვს მილიარდი ნახევრამდეც რომ ეს მოხერხდეს, ეს სერიოზული შეღავათი იქნება ყველა მიმართულებით. მიუხედავად იმისა, რომ ლარის კურსი დღესაც დაეცა და გაუფასურდა უცხოურ ვალუტასთან მიმართებაში, მთავრობის ეკონომიკურ გუნდში პანიკის საფუძველს ვერ ხედავენ და აცხადებენ, რომ აქტიურად მუშაობენ ეროვნულ ბანკთან და აკეთებენ ყველაფერს იმისთვის, რომ შეინარჩუნონ სტაბილური მდგომარეობა. დოლარი გამყარდა და გამყარდა მსოფლიოს ყველა ვალუტის მიმართ და თქვენ იცით, რომ ისტორიულ მინიმუმზეა დასული ევროს გაცვლითი კურსი, 1.1/1000-ზეა დღეს გაცვლითი კურსი პრაქტიკულად და რაც შეეხება ლარი გამყარებულია მსოფლიოს ძალიან ბევრი ვალუტის, მათ შორის ევროს, ბრიტანული ფუნტის სტერლინგის და სხვა ვალუტების მიმართ. მუშაობს ეკონომიკური გუნდი იმისათვის, რათა ამ ყევებმა ეს ყევები დასრულდეს და ლარი დასტაბილურდეს. სტაბილიზაციისკენ მიდის ეს პროცესი. გუშინ მქონდა ჩვენ სამუშაო შეხვედრა ეროვნულ ბანკთან, ეკონომიკური საბჭოს მდივანთან ერთად, განვიხილეთ ჩვენი მომავალი ქმედებები, ვფიქრობთ, რომ მთავრობის მხრიდან რაც შეიძლება გაკეთდეს მაქსიმალური კომპლექსური გეგმები გვაქვს, თუ როგორ წავახალისოთ მომავალში ექსპორტი, როგორ შევუწყოთ ხელი დამატებით რა ზომები უნდა გავატაროთ იმისთვის, რომ ტურიზმი წავახალისოთ და ასევე უცხოური ინვესტიციების მიმართულებით გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი აქტიური ნაბიჯები დაგეგმილი.
ეკონომიკური მდგომარეობის გათვალისწინებით შეიძლება ითქვას, რომ 2015 წელი ლარის კურსის ვარდნით დაიწყო, ანალოგიური პრობლემა იყო გასულ წელსაც, მაშინ პროცესში ხელოვნურად ჩაერთო ეროვნული ბანკი და დაახლოებით 80 მილიონი დოლარი გაიყიდა, თუმცა მაშინ ეროვნულმა ბანკმა ლარის კურსის ვარდნა უცხოურ ვალუტასთან მიმართებაში მხოლოდ 3 დღით შეაჩერა და ისიც ხელოვნურად. მადლობთ ლევან, ეს იყო ლევან კვატაშიძე და პირდაპირ ჩართვა პარლამენტიდან. მოამბის მიერ ჩაწერილი ექსკლუზიური ინტერვიუ ქეთი ქარდავა ნატოს გენერალური მდივნის მოადგილეს ესაუბრა ჩვენმა ჟურნალისტმა ალექსანდრ ვერშბოუს თბილისში მოახლოებულ ვიზიტზე უელსის სამიტზე მიღებულ გადაწყვეტილებებზე, აგრეთვე ჩრდილო-ატლანტიკურ ალიანსში საქართველოს გაწევრიანების პერსპექტივებზე ჰკითხა. ინტერვიუდან გაიგებთ, როდის გაიხსნება ნატოს საწვრთნელი ცენტრი თბილისში და როგორ აფასებს საქართველოში დემოკრატიული ინსტიტუტების ფუნქციონირებას სტოლტენბერგის მოადგილე, რომელიც უელსის სამიტზე საქართველოსთვის მინიჭებული არსებითი პაკეტის შესრულებაზე პასუხისმგებელ პირად არის დანიშნული. ბრიუსელში ჩაწერილ ინტერვიუს სრულ ვერსიას მოამბის ბოლოს შემოგთავაზებთ. მანამდე კი ნახეთ მცირედი ნაწყვეტი. ველოდების საქართველოში ჩამოსვლას კარგი საშუალება იქნება შევაფასოთ პროგრესი ნატოს პარტნიორი ქვეყნის და ასევე ქვეყნის, რომელიც მიისწრაფვის ნატოს წევრობისკენ. მექანიზმები, რომლებიც საქართველოს წევრობისთვის მოამზადებს გაფართოვდა უელსის სამიტზე. ჩვენ მუშაობთ ერთობლივი საწვრთნელი ცენტრის გახსნაზე. მაქვს იმედი და ველოდები, რომ მუშაობა დასრულდება და ცენტრი 2015 წლის ბოლოსთვის გაიხსნება. ჩატარდება წვრთნები როგორც ალიანსის წევრებისთვის, ასევე პარტნიორებისთვის. საქართველოს აქვს ყველა საჭირო მექანიზმი, რომ მოემზადოს ნატოს წევრობისთვის. დღესვე ბრიუსელში მყოფმა ჩვენმა ჟურნალისტმა ექსკლუზიურად ნატოში საქართველოს უკვე ყოფილი ელჩიც ჩაწერა ლევან დოლიძემ თანამდებობა დატოვა. ხვალიდან ალიანსში ჩვენი ქვეყნის მისიის ხელმძღვანელის მოვალეობას თეიმურაზ კეკელიძე შეასრულებს, რომელიც მანამდე მოადგილის თანამდებობას იკავებდა. ნატოში დოლიძის შემცველზე კი ჯერ ინფორმაცია არ აქვთ. რაც შეეხება მიზეზებს, უკვე ყოფილი ელჩი გეგმებზე არ საუბრობს და ამბობს, რომ გადაწყვეტილება ჯერ კიდევ ნოემბრის დასაწყისში თავდაცვის მაშინდელი მინისტრის ირაკლი ალასანიას პოსტიდან წასვლის და მთავრობაში მომხდარი საკადრო ცვლილებების შემდეგ მიიღო. დოლიძის განმარტებით საკუთარ გადაწყვეტილებაზე თავის დროზე პრემიერის საქმის კურსში ჩააყენა და შეათანხმა, რომ მოამზადებდა ბრიუსელში ირაკლი ღარიბაშვილის ვიზიტს, რომელიც ნოემბრის ბოლოს შედგა. შეგახსენებთ, რომ მაშინ ლევან დოლიძე ნატოს ახალ გენერალურ მდივანთან პრემიერ-მინისტრის პირველ შეხვედრასაც ესწრებოდა. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ჩემს გადაწყვეტილებას არ შეეფერხებინა ნატოში მნიშვნელოვანი საკითხების განხილვა. შესაბამისად, ჩვენ ერთად ჩავატარეთ არაერთი ფორმატი, მათ შორის ნატო-საქართველოს კომისიის ხდომები. მე უშუალოდ ვიყავი ჩართული ასევე იმ თავდაცვის მინისტერიალის მომზადების პროცესში, რომელიც უახლოეს დღეებში გაიმართება. მე მინდა კიდევ ერთხელ გადავუხადო მადლობა ხელისუფლების სამივე შტოს ყველას, ვინც გამომიცხადა ნდობა და დამაკისრა ესეთი საპატიო პასუხისმგებლობა უელსის სამიტამდე 1 წლით ადრე, ასევე მინდა აქვე ვისარგებლო შემთხვევით და დიდი წარმატებები ვუსურვო ჩემს შემცვლელს. კოტე კუბლაშვილის შემცვლელზე კი ალობრის რეზიდენციაში კონსულტაციები გრძელდება. ამჯერად პრეზიდენტმა თავად კუბლაშვილს და იუსტიციის საბჭოს წევრებს მოусმინა. ადმინისტრაციაში იმყოფებოდა მმართველი გუნდის სახელით წარდგენილი დავით საგანელიძეც, რომელიც კონსულტაციებს უკვე მეორედ დაესწრო. თუმცა შეხვედრის მონაწილეები ჟურნალისტებთან კონკრეტულ გვარებზე არ საუბრობენ და აქცენტს მხოლოდ კრიტერიუმებზე აკეთებენ. მათი მხრიდან არ დასტურდება მედიაში გავრცელებული ინფორმაციაც, რომლის მიხედვით უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის პოსტზე იუსტიციის საბჭოს მდივნის კანდიდატურა განიხილება. უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე პრეზიდენტთან დღეს საკუთარ შემცვლელზე სასაუბროდ მივიდა. კონსტანტინე კუბლაშვილი, რომელსაც უფლებამოსილება თებერვალში ეწურება, თავად აძლევდა რჩევებს პრეზიდენტს თუ რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს უზენაესი სასამართლოს მომავალი თავმჯდომარე. პირველი და ყველაზე მთავარი აქ რა თქმა უნდა არის კეთილის ინდისიერება და მეორე კვალიფიკაცია იმ სფეროში, სადაც ის მოღვაწეობს. ეს ორი მთავარი პრინციპი იქნება ჩემი აზრით ასარჩევად და დანარჩენი უკვე პრეზიდენტის გადასაწყვეტია. კონსტანტინე კუბლაშვილი, რომელიც ამავდროულად იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარეა, კონსულტაციებზე საბჭოს მდივანთან და წევრებთან ერთად იმყოფებოდა. მან პრეზიდენტს პირისპირ შეხვედრას სთხოვა. ნახევარსაათიანი შეხვედრის დეტალები მედიისთვის უცნობი დარჩა, რადგან მხარეებს კომენტარი აღარ გაუკეთებიათ. ჩვენ კომენტარი იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანს ვთხოვეთ, რომელსაც პრესაში გავრცელებული ინფორმაციით უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეობა თავად სურს. ლევან მურუსიძის კანდიდატურა პრესის წყაროებით პრემიერ ირაკლი ღარიბაშვილთან იყო შეთანხმებული და მის შეთავაზებას
განთავაზებას პრეზიდენტისთვის უმრავლესობაც აპირებდა. რამდენჯერმე კი გაიჟღერა ჩემმა გვარმა, მაგრამ მინდა დაგაწმუნდეთ, რომ რეალურად კონსულტაცია აღმასრულებელ ხელისუფლებასთან პირადად მე ამ საკითხთან დაკავშირებით არ მქონდა. თუ რა თქმა უნდა, ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, მთელი ჩემი მოღვაწეობა იყო სასამართლოში, დავიწყე სულ მოსამართლის თანაშემწეობიდან, შემდგომ პირველ ინსტანციაში, შემდგომ უზენაეში, ეხლა ვარ საბჭოს დივანი, შესაბამისად თუ იქნება მიღებული გადაწყვეტილება, მე ამაზე ვიფიქრებ. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს შემდეგ პრეზიდენტმა მორიგი შეხვედრა უმრავლესობის ლიდერთან გამართა. კოალიციის სახელით დავით საგანელიძე გიორგი მარგველაშვილს გასულ კვირასაც შეხვდა. საგანელიძეს დღეს მედიისთვის ახალი არაფერი უთქვამს. მისი განცხადებით, დღევანდელი შეხვედრის თემა ისევ კრიტერიუმები იყო. უმრავლესობის შიგნით ვარი კონსულტაციები, თქვენ თუ აპირებთ, რომ პრეზიდენტს შესთავაზოთ თქვენი კანდიდატურა? არა, უმრავლესობის შიგნით კონსულტაციები რა თქმა უნდა არის იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი პიროვნება წარმოგვიდგენია, ის სწორედ როგორ კრიტერიუმებს უნდა კმაყოფილებდეს კანდიდატურა, ოღონდ ის რომ ჩვენ დავაყენოთ კანდიდატურა და პრეზიდენტს წარუდგინოთ, ეს გამორიცხულია. დავით საგანელიძის გარდა პრეზიდენტმა კონსულტაციები გასულ კვირას ოპოზიციასთანაც გამართა. ის ცალ-ცალკე შეხვდა ჯერ ნაციონალური მოძრაობის, შემდეგ კი თავისუფალი დემოკრატების ლიდერებს. არც ერთი შეხვედრის შემდეგ მხარეებს კონკრეტულ კანდიდატებზე არ უსაუბრიათ. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში ამბობენ, რომ გვარებზე საუბარი კონსულტაციების დასრულების შემდეგ დაიწყება. არც ერთ შეხვედრაზე, რომელიც საქართველოს პრეზიდენტის მიერ იყო გამართული, იქნება ეს პოლიტიკურ ჯგუფებთან, არაპოლიტიკურ ჯგუფებთან, პროფესიულ ჯგუფებთან, არასამთავრობო საზოგადოების წარმომადგენლებთან, კონკრეტულ კანდიდატურებთან დაკავშირებით საუბარი არ ყოფილა. კანონის მიხედვით უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის დასახელების უფლება პრეზიდენტს აქვს. არჩეულად კი კანდიდატი მხოლოდ იმ შემთხვევაში ჩაითვლება, თუ მას მხარს დაუჭერს პარლამენტის სიითი შემადგენლობის ნახევარზე მეტი. ემზარკვიციანი ორ დღეში ციხეს დატოვებს ადვოკატებსა და პროკურატურას შორის საპროცესო შეთანხმება გაფორმდა, რის საფუძველზეც პრეზიდენტის ყოფილი რწმუნებული ერთწლიანი პატიმრობიდან გათავისუფლდება. სხდომა ქუთაისის სააპელაციო სასამართლოში 28 იანვარს არის ჩანიშნული. ემზარკვიციანს ბრალად სახელმწიფო გადატრიალების მცდელობა ედებოდა. ის სამართალდამცავებმა 2014 წლის თებერვალში თბილისში ჩამოსვლისთანავე აეროპორტში დააკავეს. 17 ნოემბერს კი ზუგდიდის რაიონულმა სასამართლომ კოდორის ხეობაში ექს-პრეზიდენტის ყოფილ რწმუნებულს 12 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. ქონდა მოლაპარაკებები პროკურატურასთან, სახელმწიფო ბრალდებასთან, რომ მის მიმართ გამოყენებული ყოფილიყო პროცესუალური შეთანხმება, მაგრამ პროცესუალური შეთანხმება არა ბრალზე, არამედ სასჯელზე. იმიტომ რომ ეს ორნაირი არსებობს, ბრალს ემზარკვიციანი არ აღიარებს და არ ცნობს თავს დამნაშავედ, მართლა არ არის დამნაშავე, მაგრამ იმ სასჯელს, რომელიც მან უკვე მოიხადა 11 თვე, უკან უკვე ვეღარავინ ვეღარ დაუბრუნებს მას და მოხდა პროკურატურასთან ამ 11 თვეზე შეთანხმება. სადავო ხდება ბათუმში მიმდინარე კიდევ ერთი მშენებლობა, საუბარია ერთსართულიან კონსტრუქციაზე, რომელიც ქალაქის შუქურას ტერიტორიაზე შენდება. მშენებლობის კანონიერების გარკვევის დროს სახელმწიფო ჰიდროგრაფიული სამსახურის საერთაშორისო სტანდარტებზე მიუთითებს და მერიიდან მიღებულ ოფიციალურ ნებართვას იშველიებს, თუმცა ირკვევა, რომ სამშენებლო სამუშაოების დაწყებამდე შუქურას ძეგლის სტატუსი ჰქონდა მინიჭებული. ჩვენი რეპორტაჟიდან გაიგებთ, პასუხისმგებლობის რა ფორმას ითვალისწინებს ძეგლის იერსახის დამახინჯება. ვინ აშენებს, რატო აშენებს, ისთვის აშენებს, ვის შეუთანხმდნენ, რატო შეუთანხმდნენ. ბათუმის ბულვარში შუქურაზე მიმდინარე სამშენებლო სამუშაოები ადგილობრივმა მოსახლეობამ შენიშნა. 28 კვადრატული მეტრის ნაგებობა თითქმის დასრულებულია, თუმცა რა დანიშნულები და ვინ აწარმოებს მშენებლობას მათთვის გაურკვეველი აღმოჩნდა. ეს არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიენიჭა გასულ წელს და მის ტერიტორიაზე და უშუალოდ მასზე არანაირი ტიპის მშენებლობების დაწყება არ შეიძლება კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ნებართვის გარეშე. შუქურის მიმდებარე ტერიტორიაზე დამხმარე კონსტრუქციის მშენებლობის მოთხოვნით ბათუმის მერია საქართველოს ჰიდროგრაფიის სამსახურმა მიმართა. როგორც უწყებაში განმარტავენ 2011 წლამდე იქ დამხმარე ნაგებობა იდგა ბულვარის მშენებლობის დროს კი მთლიანად აიღეს. მათი თქმით მომსახურე პერსონალისთვის ინფრასტრუქტურის მოწყობა აუცილებლობას წარმოადგენს, რასაც საერთაშორისო სტანდარტები ითვალისწინებს. მშენებლობის დაწყებამდე ბათუმის არქიტექტურის სამსახურიდან მიღებული იქნა ნებართვა, შეთანხმდა პროექტი და ნებართვის საფუძველზე ამჟამად მიმდინარეობს მშენებლობა. საერთაშორისო ჰიდროგრაფიული ორგანიზაციის მოთხოვნაა, რომ უნდა იყოს დამხმარე შენობა, სადაც იქნება მუდმივად განთავსებული მორიგე ტექნიკოსი, რომელიც უზრუნველყოფს შუქურის გამართულ მუშაობას.
ჰიდროგრაფიის სამსახურში განმარტავენ, რომ არც მოთხოვნის წარდგენისას და არც მშენებლობის პროცესში მათთვის შუქურის სტატუსის შესახებ ცნობილი არ იყო. მშენებლობის ნებართვის გამცემ ორგანოში ბათუმის მერიაში კი აცხადებენ, რომ მშენებლობა ძეგლთან შემხებლობაში არ მოდის და ნაგებობა სხვა საკადასტრო ერთეულზე დგას. თუ ძეგლია, ძეგლზე ნებართვებს გაცემს კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო. ამ შემთხვევაში ორი ცალ-ცალკე საკადასტრო ერთეულია და ნებართვა გაიცემა ადგილობრივი თვითმმართველობის მიერ. ის არის მხოლოდ ვიზუალურად ერთიანი აღმადობით, ისე რაც შეეხება კონსტრუქციულ მხარეს, აბსოლუტურად ცალკე მდგომი კონსტრუქცია. თუმცა მიუხედავად განმარტებებისა, კადრებში კარგად ჩანს, რომ დამხმარე ნაგებობა შუქურის კედელზეა მიშენებული. 1863 წელს აგებული შუქურა საპორტო ქალაქში სტრატეგიული დანიშნულების ობიექტია. გასულ წლის ნოემბერში კი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსიც მიენიჭა. მშენებლობის შესახებ თბილისში ძეგლთა დაცვის ეროვნულ სააგენტოში და აჭარის წარმომადგენლობაში დღეს შეიტყვეს. ეს გახდა ჩვენთვის ცნობილი ეს ინფორმაცია დაუკავშირებით აჭარის კულტურის სამინისტროს და როგორც ჩვენთვის ცნობილია კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტო აჭარისა ახორციელებს უკვე შესაბამის ღონისძიებებს. სამუშაოების ძალგებულ ორგანიზაციას და მესაკუთრეს უკვე წერილობით ეცნობა სამუშაოების შეჩერებასთან დაკავშირებით. თუ არ შეაჩერებს სამუშაოებს და გააგრძელებს უნებართვო სამუშაოებს დაჯარიმებული იქნება 10,000 ლარით პირველ ეტაპზე და თუ გაგრძელდება ძეგლის დაზიანება ჩვენ აუცილებლად გადავაგზავნებთ პროკურატურაში. რა ღონისძიებები უნდა გატარდეს ძეგლის იერსახის აღსადგენადან, ვინ არის პასუხისმგებელი ჩადენილი ქმედებებისთვის, ჯერ კიდევ კვლევის პროცესშია. ადგილზე კი დაზიანებები მშენებლობას უკვე მოყვა. City Park-თან წლების წინ ხელმოწერილი კონტრაქტის რამდენიმე პუნქტი შესაძლოა შეიცვალოს. სრულიება სავარაუდოდ იმ ნაწილსაც შეეხება, რომელიც პარკირების წესის დარღვევის დროს მანქანების სპეციალურ სადგომზე გადაყვანას გულისხმობს. კანონპროექტი დეპუტატ ზაქარია ქუცნაშვილს ეკუთვნის, თუმცა ცვლილებათა შეთავაზებული ვარიანტის მიმართ ებრაულ კომპანიას გარკვეული შენიშვნები აქვს. City Parks შესაძლოა არასწორად პარკირებული მანქანების სპეციალურ სადგომზე გადაყვანისას 112-ისთვის შეტყობინების ვალდებულება დაეკისროს. ცვლილებები ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში შედის. სიახლეა ასევე ის, რომ იმ შემთხვევაში, თუ მძღოლმა ავტომანქანა აკრძალულ ადგილას გააჩერა, თუმცა ამით საავტომობილო მოძრაობა არ ფერხდება, სატრანსპორტო საშუალების სადგომზე გადაყვანა აღარ მოხდება. ჩვენ ყველანაირად დაუჭერთ ამას მხარს, ყველა იმ ნორმატიულ აქტს, ყველა იმ კანონს, რომელიც ჩვენს თანამოქალაქეებს რამდენადმე შეუმსუბუქებს მოძრაობასაც და იმ პრობლემებთან დაკავშირებულ ურთიერთობას, რომელიც წარმოიშვა City Park-ისთან. ახალ საკანონმდებლო ინიციატივას საგანგებო სიტუაციების მართვის ცენტრში არ ეთანხმებიან. 112-ში აცხადებენ, რომ დამატებითი სატელეფონო ზარები კოლ-ცენტრის გადატვირთვას გამოიწვევს. გამოიწევს გადაწყვეტას, ესე რომ ვთქვათ, 112-ის ისედაც არამიზნობრივი ზარებისას და ჩვენ ამასთან დაკავშირებით უკვე დავაყენეთ საკითხი, რომ ეს საკითხი შეიცვალოს. ახალ ინიციატივასთან დაკავშირებით კითხვები აქვს City Parks, რომელიც კანონპროექტში საკუთარი შენიშვნების გათვალისწინებას ითხოვს. კომპანიისთვის გაურკვეველია, რატომ არ უნდა მოხდეს ავტომანქანის საჯარიმო სადგომზე გადაყვანა, იმ შემთხვევაში, თუ მძღოლი პარკირების წესებს არ ხვევს. თუ თქვათ კონკრეტული პირი ავტომობილს გააჩერებს, მაგალითად ავიღოთ ქუთაისის ქუჩაზე, ხომ? და იმ მომენტში არ უშლის მოძრაობას, თუმცა 10 წუთის შემდეგ უკვე მან შექმნა საცობი, ხო? ამ შემთხვევაში რა ხდება? იმ მომენტში არ წაიყვანეს მანქანა და შემდეგ უკვე უნდა მოხდეს გადაყვანა. არის გარკვეული ხარვეზები, ჩემის აზრით, რომელიც ან უნდა დამუშავდეს, ან უნდა გადაიხედოს. City Park-თან დადებული ხელშეკრულების რამდენიმე პუნქტში შესაძლო ცვლილებების პარალელურად მერია კომპანიასთან გაფორმებულ მთლიან დოკუმენტსაც სწავლობს. ველოდებით იმ აუდიტორული კომპანიის დასკვნას ახლა უკვე უახლოეს დღეებში, რომელიც დავაკონტრაქტეთ აღნიშნული საკითხის შესასწავლად და როგორც გვექნება მაგათი დასკვნა, იმის შემდეგ გავაკეთებთ უკვე წვრილად კომენტარს დაწვრილებით. აუდიტის დასკვნა რამდენიმე თვეში გახდება ცნობილი. პარალელურად კი ავტომობილის სადგომზე გადაყვანის წესზე დაგეგმილი ცვლილებები პარლამენტში უკვე ინიცირებულია. თბილისის ლიტვის პრემიერ-მინისტრი სტუმრობს პრეზიდენტთან შეხვედრაზე ალგირდას ბუტკევიჩიუსმა და გიორგი მარგოლაშვილმა ორ ქვეყანას შორის არსებულ ურთიერთობებზე, რეგიონში უსაფრთხოების თემებზე, უკრაინაში მიმდინარე მოვლენებსა და საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ სიტუაციაზე ისაუბრეს. აუდიენციის დროს ხაზი გაესვა საქართველოს რეგიონების ანექსიისკენ მიმართულ ქმედებას. საუბარია რუსეთსა და აფხაზეთს შორის გაფორმებულ მეკავშირეობის ეგრეთ წოდებულ შეთანხმებაზე. ვიზიტის ფარგლებში შეხვედრა გაიმართა პრემიერ-მინისტრთანაც. დახვედრის ოფიციალური ცერემონიის შემდეგ მხარეები ერთმანეთს ჯერ პირისპირ
შემდეგ კი უკვე გაფორმებულ ფორმატში შეხვდნენ და მედიისთვის პრესკონფერენცია გამართეს. საუბრის დროს მთავარი თემები იყო რიგის მოახლოებული სამიტი, ქვეყნის საგარეო პრიორიტეტები და ეკონომიკური ურთიერთობები. საქართველო და ლიტვა ეკონომიკური თანამშრომლობის შესახებ მალე მემორანდუმს გააფორმებენ. ასევე დაგეგმილია მთავრობებს შორის ეკონომიკური კომისიის პირველი სხდომა და რეგიონალური ენერგო და სატრანსპორტო პროექტების განხორციელება. ლიტვის პრემიერის თქმით, ლიტვური კომპანიები საქართველოში ბიზნესის დასაწყებად მზად არიან. მოვაწერთ ხელს შეთანხმება საქართველოს და ლიტვის მთავრობებს შორის ეკონომიკური თანამშრომლობის შესახებ და დაგვეგმავთ უახლოეს მოვლენში მთავრობებს შორის ეკონომიკური კომისიის პირველი სხდომის ჩატარებას. ჩვენ ასევე განვიხილეთ საქართველოს ევროკავშირთან ინტეგრაციის პროცესი და ნატოში გაწევრიანების პროცესის თაობაზე ვისაუბრეთ. კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო ხაზგასმით, რომ ბატონ პრემიერ-მინისტრს აქვს თვითად გამოხატული მხარდაჭერა ჩვენი ქვეყნისადმი, ჩვენი ქვეყნის მისწრაფებისადმი, ევროპული არჩევანისადმი და ჩვენ მინდა კიდევ ერთხელ აღნიშნო, რომ სერიოზულად ვემზადებით მიმდინარე წლის მაისში დაგეგმილ რიგის სამიტისთვის. ჩვენ ხვალ ხელს მოვაწერთ ეკონომიკური თანამშრომლობის ხელშეკრულებას და დარწმუნებული ვარ, აღნიშნული დოკუმენტი ძალიან სერიოზულ წვლილს შეიტანს ჩვენი ორმხრივი თანამშრომლობის განვითარებაში. სამთავრობო შორისი კომისია იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ახალი მექანიზმი იმისთვის, რომ განვიხილოთ შესაბამისი სავაჭრო და ეკონომიკური თანამშრომლობის საკითხები. ჩვენი კომპანიები მზად არიან აწარმოონ ბიზნესი ქართულ კომპანიებთან. შეტაკებების მეორე კვირა უკრაინაში დონეცკისა და ლუგანსკის ოლქების საომარი მოქმედებების ეპიცენტრად რჩება. 184 უკრაინელი სამხედრო სეპარატისტთა ტყვეობაშია, სამწუხაროდ არის მსხვერპლიც. ვითარების უკიდურესად გამწვავების ფონზე ვლადიმერ პუტინი კიევს სამშვიდობო მოლაპარაკების დარღვევაში ადანაშაულებს, დასავლეთი კი მოსკოვს დამატებითი სანქციებით ემუქრება. რუსეთის შესაძლოა SWIFT-ის სისტემიდან გათიშონ. დონეცკისა და ლუგანსკის სეპარატისტული ძალები უკრაინის არმიის პოზიციებს გრადის საარტილერიო სისტემებით ბომბავენ. უკრაინის უშრების საბჭოს ინფორმაციით ანტიტერორისტული ოპერაციის ზონაში შეტევა ყველა მიმართულებაზე ერთდროულად მიმდინარეობს. უკრაინის ხელისუფლებამ დონეცკისა და ლუგანსკის ოლქებში საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. ლუგანსკის მიმართულებაზე დებალცეოს გამშვებულთან საარტილერიო ცეცხლის ქვეშ მოექცა უკრაინის არმიის მე-17 სატანკო ბრიგადის მე-40 ბატალიონი. დონეცკის თვითგამოცხადებული რესპუბლიკის ლიდერის თქმით, ამოხებულები 26,000 მცხოვრებით დასახლებული ქალაქის ალყაში მოქცევას ცდილობენ. გასული 24 საათის განმავლობაში სამხედრო დაპირისპირებას უკრაინის არმიის 7 სამხედრო მოსამსახურე ემსხვერპლა. პარალელურად უკრაინაში მობილიზაცია გრძელდება. 6 დღის განმავლობაში ქვეყნის მასშტაბით 60,000-ზე მეტი ადამიანის გაწვევა მოხდა. სანქტ-პეტერბურგში სტუდენტებთან შეხვედრაზე უკრაინის კონფლიქტზე ისაუბრა რუსეთის პრეზიდენტმა. ვლადიმერ პუტინის თქმით, უკრაინაში სამოქალაქო ომი მიმდინარეობს. სამწუხაროდ უკრაინის ხელისუფლებას კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარება არ სურს. ჩვენ ხშირად ვახსენებთ უკრაინის არმიას, მაგრამ სინამდვილეში უცხოეთის ლეგიონია. ამ შემთხვევაში ნატოს ლეგიონი, რომელიც უკრაინის ეროვნულ ინტერესებს არ ითვალისწინებს. მათი მთავარი მიზანი რუსეთის გეოპოლიტიკური მიზნების შეკავებაა, რაც უკრაინის მოსახლეობის ეროვნულ ინტერესებს არ შეესაბამება. რუსეთის ლიდერს უკვე გამოეხმაურა ნატოს გენერალური მდივანი. იან სტოლტენბერგმა რუსეთის სეპარატისტების ხარდაჭერაში დაადანაშაულა. ნატოს გენერალურმა მდივანმა განცხადება ბრიუსელში ნატო უკრაინის კომისიის სხდომის შემდეგ გააკეთა. უკრაინაში ნატოს ლეგიონის არსებობაზე საუბარი სისულელეა. უკრაინაში ერთადერთი უცხოური ჯარი რუსეთის არმიაა. პრობლემა ზუსტად ესაა. რუსეთის სეპარატისტებს შეიარაღებით ეხმარება. ბოლო დროს ვხედავთ, რომ უკრაინაში რუსული შეიარაღების რაოდენობა იზრდება. მოუწოდებთ რუსეთს შეწყვიტოს სეპარატისტების დახმარება და დაიცვას მინსკის შეთანხმება. ხარს უჭერთ უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს საერთაშორისო დაღიარებულ საზღვრებში. უკრაინაში მიმდინარე სამხედრო დაპირისპირების კომენტირებისას გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრმა აღნიშნა, რომ მარიუპოლის დაბომბვა რეაქციას ითხოვს, თუმცა მოსკოვზე დამატებითი სანქციების დაწესება ჯერჯერობით არ იგეგმება. ევროპელ კოლეგებთან საუბრის შემდეგ შემიძლია განვაცხადო, რომ მოსკოვზე სანქციების დასაწესებლად ბრიუსელში შეკრების ბრმა ამბიცია არავის აქვს. ჩვენი მთავარი ამბიცია საბრძოლო მოქმედებების სწრაფად დასრულებაა. ყველა მხარემ იცის, რომ მინსკის შეთანხმებისა და ბერლინის დეკლარაციის შესასრულებლად დაუსრულებელი დრო არ არსებობს. ფედერიკა მოგერინისა და ლატვიის მიწვევით ბრიუსელში ხვალ საგარეო საქმეთა მინისტრების მორიგი შეხვედრა ჩატარდება.
24 იანვარს უკრაინაში ქალაქ მარიუპოლში სეპარატისტების მიერ სამოქალაქო დასახლებაზე დაბომბვის ფაქტს კიდევ ერთხელ ეხმაურება საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო. უწყება მწუხარება გამოთქვა მომხდარის გამო და დაღუპულთა ოჯახებს მიუსამძიმრა. საგარეო საქმეთა სამინისტროს პრესპიკერი მხარეებს მოლაპარაკებებისაკენ და მისკის ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულებისაკენ მოუწოდებს. ჩვენ ვუერთდებით საერთაშორისო თანამედროვეობის მოწოდებას, რომ კონფლიქტის მხარეებმა შეასრულონ მინსკის შეთანხმებები და რაც შეიძლება მალე დაუბრუნდნენ მოლაპარაკებების მაგიდას. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო კიდევ ერთხელ სოლიდარობას უცხადებს უკრაინელ ხალხს, იზიარებს მწუხარებას და უთანაგროვებს დაღუპულთა ოჯახებს. საერთო ჯამში უკრაინის კონფლიქტს უკვე 5000-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა, მილიონზე მეტი კი დევნილად იქცა. ხვალიდან ლონდონის სასამართლო მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრში მოექცევა ალექსანდრ ლიტვინენკოს საქმეზე საჯარო განხილვა უნდა დაიწყოს. პროცესზე ერთ-ერთი მთავარი მტკიცებულება ცოტა ხნის წინ ამერიკული სპეცსამსახურების მიერ მოპოვებული ინფორმაცია იქნება, რომლითაც რუსეთის ფედერალური სამსახურის ყოფილი თანამშრომლის მოწამვლის საქმეში ახალი გარემოებები ვლინდება. 9 წლიანი იურიდიული ბრძოლის შემდეგ რუსეთის ფედერალური უსაფრთხოების სამსახურის ექს-ოფიცრის ალექსანდრ ლიტვინენკოს მეუღლე მისი ქმრის გარდაცვალების საქმეზე საჯარო განხილვისთვის ემზადება. პროცესი ხვალიდან ლონდონში დაიწყება. აზრთა სხვადასხვაობამ სპეკულაციებმა უკვე ისეთ კრიტიკულ ზღვარს მიაღწია, რომ აუცილებელია ამას გაეცეს პასუხი. რუსეთის მხრიდან მუდმივად ისმის მტკიცება, რომ ის არ არის მოკლული. მინდა რომ ამას ბოლო მოეღოს, გამოჩნდეს ოფიციალური მტკიცებულება იმისთვის, რომ ამ ამბის გამოყენება თავისი ინტერესებისთვის ვერავინ შეძლოს. საჯარო განხილვის დაწყებამდე რამდენიმე დღით ადრე გამოცემა ტელეგრაფმა სტატია გამოაქვეყნა, სადაც წერია, რომ შეერთებული შტატების სპეცსამსახურებს ხელთ აქვთ საქმის მთავარი ფიგურანტის ელექტრონული მიმოწერა, რომლითაც კრემლის მკვლელობაში მონაწილეობა დასტურდება. ეს მტკიცებულებები ამერიკულმა მხარემ ბრიტანეთის ხელისუფლებას უკვე წარუდგინა. არასოდეს ვიბრძოდი ვინმეს წინააღმდეგ, არც რუსული და არც ბრიტანული მხარის წინააღმდეგ. ამდენი ხანია მხოლოდ სიმართლის დასამტკიცებლად ვიბრძვი. მე მაქვს უფლება ვიცოდე სიმართლე, ვიცოდე რა მოხდა. დარწმუნებული ვარ, რომ დაგეგმილი სასამართლო პროცესის შემდეგ ჩემი ოჯახი მშვიდ გარემოში ცხოვრება შეძლებს. ლიტვინენკოს ქვრივი მარინა ლიტვინენკო ამერიკის ნაციონალური უსაფრთხოების სააგენტოს მიმოწერის გასაჯაროებას ითხოვს. ალექსანდრ ლიტვინენკო ლონდონში 2006 წლის ნოემბერში რადიოაქტიური ნივთიერებებით მოწამვლის შედეგად გარდაიცვალა. სხვადასხვა მონაცემებით ის ბრიტანულ დაზვერვაზე მუშაობდა. გარდაცვლილის ოჯახის წევრები ამტკიცებენ, რომ ლიტვინენკო კრემლის მითითებით მოკლეს. საბერძნეთის ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებში მემარცხენე რადიკალთა პარტია სირიზამ გაიმარჯვა. წინასწარი მონაცემებით პარტიას არჩევნებში მონაწილეთა 36%-მა დაუჭერა მხარი, რაც პარლამენტში 159 მანდატს ნიშნავს. უმრავლესობის მოსაპოვებლად ალექსის ციპრასის გაერთიანებას 2 მანდატი დააკლდა, რის გამოც სირიზამ მემარჯვენე ნაციონალურ პარტია დამოუკიდებელ ბერძნებთან კოალიციურ მთავრობას შექმნის. რაც შეეხება საბერძნეთის მოქმედი პრემიერის პარტიას, ახალმა დემოკრატიამ არჩევნებში მონაწილეთა ხმების 27.8% მიიღო. მესამე ადგილზე კი ულტრამემარჯვენე პარტია ოქროს განთიადია. და ახლა სპორტის დროა გამოშვებაში ოთარ გიორგაძე გვერდება საკუთარი ბლოკით. ოთარ, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის ეთამთა სამი თვე ძალოსანთა ევროპის ჩემპიონატამდე რცლად რამდენიმე წამში. ძალოსნობაში ევროპის ჩემპიონატის საორგანიზაციო ჯგუფი მედიის წარმომადგენლებს შეხვდა. კონტინენტის პირველობისთვის სამუშაო ჯგუფს ძალოსნობის ფედერაციის პრეზიდენტი სმოვალეობის შემსრულებელი კახი კახიაშვილი ხელმძღვანელებს. ორგანიზატორებმა მასმედიას თბილისში დაგეგმილი ევროპის ჩემპიონატის ჩატარების გეგმა გააცნეს. ჩემპიონატის მაღალ დონეზე ორგანიზებისთვის სხვადასხვა უწყება იმუშავებს. 11-18 აპრილს კი თბილისში 45 ქვეყნის 400-მდე სპორტსმენს ელოდებიან. ღონისძიების ტრანსლირებას ტელეკომპანია ევროსპორტი საზოგადოებრივ მაუწყებელთან ერთად უზრუნველყოფს. ეს არის ძალიან დიდი მოვლენა ჩვენ ქვეყნისათვის და სერიოზული მომზადება არის საჭირო, როგორც საორგანიზაციო მხრივ, ისე დაცვის მხრივ, რომ უზრუნველყოფელი იყოს, როგორც ტელევიზიის მხრივ, როგორც ინვენტარიზაცია. საბოლოო ჯამში ეს გამოადგება ჩვენს ფედერაციას, გაიმართება ერთხელ და სამუდამოდ ჩვენი ფედერაციაც წელში და უკვე მოველოდით ყოველდღიური ვარჯიშების შემდეგ დიდ შედეგებს და გავახარებთ ქართველ გულშემატკივარს. დრო საკმარისია. შემადგენლობა იმ საორგანიზაციო კომიტეტის საქმიანი ხალხია და მე ვთვლი, რომ არ არის სიტუაცია დღეს საქართველოში, რომ ვერ მოესწროს რამე თუ ამის სურვილი იქნება. ეს ევროპის ჩემპიონატი არ არის მარტო სპორტსმენებისთვის და სპორტისთვის. ეს არის ჩვენი ქვეყნის სახე.
ხორქია საკანდელიძის სახელობის ტრადიციულ ტურნირზე მეორე ტურის მატჩები გაიმართა. დღის პირველ შეხვედრაში შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიის გუნდმა მგზავრები არმიას 74-51 მოუგო. თამაშის ყველაზე შედეგენი კალბურთელი მიხეილ ბერიშვილი იყო, რომელმაც 14 ქულა ჩააგდო. ოლიმპისა და რუსთავის მატჩი სტუმრებმა 70-60 მოიგეს. სოხუმა ქუთაის ოვერტაიმში 91-83 ძლია. ბათუმაკი თბილისის დინამო 88-83 დაამარცხა. ორ საათზე ნაკლები გადაცემა სპორტული არენას დაწყებამდე საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი არხის სპორტული გადაცემა რამდენიმე მნიშვნელოვან თემას დაეთმობა. დავით მინაშვილის გადაცემაში თქვენ ექსკლუზიური ინტერვიუს იხილავთ თურქული ქასიმფაშას მთავარ მწვრთნელთან შოთა არველაძესთან. 90 წუთიანი სპორტული ეთერი ჩვენს არხზე საღამოს 10 საათზე დაიწყება. გადაცემას ჩემი კოლეგა დავით მინაშვილი გაუძღვება. ხარისხია და ჯერ ჩვენ პირველად ესპენს წავედით უცხოეთში. ფული მოგცეს $1300. სერიოზული ფული ქონა. ხალხს უკან ჩამოიტანა ბინას იყიდა. გავარდა ხალხი ეხა რა გარე. ზოგმა რა იყიდა, ზოგმა რა. ჩვენ მე აჩიმდა გიო მუცები ვიყიდეთ რა. ეხა ზოგმაც იყიდა, მე კი არ ვიძახი, მაგრამ ესპენსაც მახსოვს იმას ვიძახ. რესეპშენში იჯდა ბატონი ნოდარი და უყურებდა ვინ ჯინსი იყიდა თუ ბუცი იყიდა. ფრანგულები ადიდასის 6 პიანიც და 13 პიანიც რა. რითაც შეგილია რომ მე ისოვო რა ფული რა. მიხვდი ჯინსი და პატარებს მინდა ისო თუ კარგად ივარიშები, გაიქცევი, ითამაშებდე. ეს თავისით მოდის. სპორტული არენა საღამოს 10 საათზე დაიწყება, ჩვენ კი ერთმანეთს ხვალ შევხვდებით. გმადლობთ ოთარ, სპორტის ახალი ამბები ოთარ გიორგაძემ გაგვაცნო დღის ბოლოს. და ახლა კულტურა, ვეფხისტყაოსნის ახალი დასურათება 15-მა ქართველმა მხატვარმა სინთეზური ხელოვნების ნიმუშად შოთა რუსთაველის პოემა ერთია. წიგნით გამოცემამდე პოემის ძირითად ეპიზოდებზე შექმნილი ნამუშევრები ეროვნულ მუზეუმშია წარმოდგენილი. თანამედროვე ქართველი მხატვრობის თვალით დანახული ვეფხისტყაოსანი დამთვალიერებელს პოემის მისტიკურ სამყაროში მოგზაურობის საშუალებას აძლევს. ეს არის ტარიელის გამოქვაბული გამოსახული, რომელიც მე გამოვსახე კრისტალური სახლის სახით. რუსუდან ხიზანიშვილმა მხატვრის წიგნისათვის 10 ნამუშევარი შექმნა. შერეული ტექნიკით მუყაოზე შესრულებული ნამუშევრები შოთა რუსთაველის პოემის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ადგილს გამოქვაბულში ტარიელისა და ავთანდილის შეხვედრის ეპიზოდს აცოცხლებს. მე ძალიან ბედნიერი ვიყავი, როცა მითხრეს რომ მე შემხვდა გამოქვაბული, იმიტომ რომ ქაჯეთის შემდეგ მე მგონი ეს მეორე არის ესე ძალიან მისტიური ადგილი ვეფხისტყაოსანში. მხატვრის წიგნი ვეფხისტყაოსნის მისტიკურ სამყაროში კიდევ ერთ მოგზაურობას ჰგავს. ფორმა, ტექსტი და სხვადასხვა მხატვრების მიერ შექმნილი ვეფხისტყაოსნის მნიშვნელოვანი ეპიზოდები ერთი კონსტრუქციაა და გეოგრაფიულ სამყაროებადაა დაყოფილი. თანამედროვე ქართველი მხატვრების მიერ შექმნილი სინთეზური ხელოვნების ნიმუში ფილმის კადრირების პრინციპით შეიქმნა. ვეფხისტყაოსანი დავყავით გეოგრაფიულ სამყაროებად, ეს არის ინდოეთი, არაბეთი, მუღანზანზარი, გულანშარო, ქაჯეთი, ხატაეთი. მთლიანი ატმოსფერო, მიუხედავად აი ამ განსხვავებულმა მხატვრებმა და სრულიად განსხვავებული ჟანრში მუშაობს ხო ყველა. შექმნეს აი ერთი დიდი მთლიანი ატმოსფერო, რომელიც სრულიად სხვანაირად დაგვანახებს ვეფხისტყაოსანს. ექსპოზიციაზე წარმოდგენილი 15 განსხვავებული მხატვრის მიერ შესრულებული 100-ზე მეტი ნამუშევარი 4 თვის განმავლობაში შეიქმნა. ნამუშევრების თემატიკა და ძირითადი მომენტები მხატვრებს პროექტის ავტორმა შეურჩია, თუმცა ხატვისას სრული თავისუფლება მისცა. მე შევხვდა თავი ხატაეთი, რაც ძალიან საინტერესო იყო. ეს პროექტი რო არა, მე მგონი არ მიმუშავებდი ამ თემაზე, რაღაც არასდროს არ მომდომებია და კარგია, იმიტომ რომ საინტერესო აღმოჩნდა. 74 მეტრიან სპეციალურ კონსტრუქციაზე გაშლილი ტილოები ჯანაშიას მუზეუმის საგამოფენო დარბაზში გამოიფინა და ამიერიდან ეროვნული მუზეუმის საკუთრებაა. ეს პოემა მე ვიტყოდი ამოუწურავია და ეს გამოფენა და აქ წარმოდგენილი ნამუშევრები სწორად რომ ძიების მის მასში ახლის დანახვის მცდელობა არის. სინთეზური ხელოვნების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჟანრი, მხატვრის წიგნი, რომელსაც საფუძველი მე-20 საუკუნის დასაწყისში სტანევიჩებმა ჩაუყარეს, საქართველოში კვლავ აღდგა. ვეფხისტყაოსანი ცალკე ალბომად გამოიცემა და წიგნის მაღაზიებში ერთ თვეში გამოჩნდება. ასეთი იყო დღის მთავარი თემები. გამოშვების ბოლოს გთავაზობთ დაპირებულ ექსკლუზიურ ინტერვიუს ნატოს გენერალური მდივნის მოადგილესთან ალექსანდრ ვერშბოუსთან, რომელიც დღეს ბრიუსელში ჩვენმა ჟურნალისტმა ქეთი ქარდავამ ჩაწერა. მე კი ხვალამდე გემშვიდობებით.
First of all, thank you very much for your time and დიდი მადლობა ინტერვიუსთვის, მადლობა რომ გამოყავით დრო ჩვენთან შესახვედრად. თქვენი ვიზიტის წინ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ინტერვიუ. ველოდებით თქვენს ვიზიტს და კომენტარებს. ნატო სრულად მხარს უჭერს ალიანსში საქართველოს წევრობას. ყველა მექანიზმი მზად არის რომ საქართველოს მისწრაფებას კონდეს წინსვლა. თქვენ ეს ტვიტერზე დაწერეთ ნატო საქართველოს კომისიის დასრულების შემდეგ. ჩვენ მოხარული ვიყავით, როდესაც წავიკითხეთ, ვინაიდან ახსენეთ წევრობა და მისწრაფება. მე მინდა ინტერვიუ ამ თემით დავიწყოთ. რა მექანიზმებს გულისხმობთ და როგორ დაეხმარება ეს მექანიზმები საქართველოს რომ ამ ორგანიზაციის წევრი გახდეს? Okay, well, I'm glad you read my tweets so carefully. მოხარული ვარ რომ ჩემს ტვიტერს ასე ყურადღებით კითხულობთ. პირველ რიგში ნება მიბოძეთ გითხრათ თუ როგორ ველოდები ჩემს ვიზიტს საქართველოში. 2014 წელს ჩემი ყველაზე დიდი იმედგაცრუება ის იყო რომ ვერ ჩამოვედი საქართველოში. ვიზიტი საუკეთესო საშუალებაა რომ საქართველოს როგორც ნატოს პარტნიორის და ნატოსკენ მიერ მიღწეული პროგრესი შევაფასოთ. მექანიზმები რომლებიც ჩვენ მქონდა გაფართოვდა უელსის სამიძე მიღებული გადაწყვეტილებების თანახმად. როდესაც ნატოში შევთანხმდით საქართველოსთვის არსებითი პაკეტის გადაცემაზე. იმ მექანიზმებთან ერთად რაც ჰქონდა წლიური ეროვნული პროგრამა და სხვადასხვა ერთობლივი პროექტები, მათ შორის ერთობლივი წვრთნები. ახლა საქართველოში გვეყოლება ექსპერტთა და მრჩეველთა ჯგუფი. ჩვენ მუშაობთ ერთობლივ საწვრთნელი ცენტრის გახსნაზე. იმედი მაქვს, რომ მუშაობა წლის ბოლომდე დასრულდება. ჩვენ დახმარებას გაუწევთ ქართულ მხარეს სკოლის გახსნაში. მოვამზადებთ საფუძველს და ადგილს როგორც ნატოს წევრი ქვეყნებისთვის, ასევე ნატოს პარტნიორი ქვეყნებისთვის ერთობლივი წვრთნების საქართველოს ტერიტორიაზე ჩასატარებლად. ანუ რაც ჰქონდა ის მექანიზმები, დამატებული ახალი მექანიზმები, როგორც ტვიტერზე დავწერე. საქართველოს აქვს ყველაფერი, რომ ნატოს წევრობისთვის მოემზადოს. როგორც ვიცი, კიდევ ერთი მექანიზმია ნატოს სტრატეგიულ დისკუსიებში საქართველოს ჩართვა. რა შეგიძლიათ გითხრათ ამის შესახებ? You're remembering what I left out. მადლობა, თქვენ გახსოვთ ის, რაც მე გამოვტოვე. ჩამოთვლილ მექანიზმებთან ერთად საქართველო არის წევრი როგორც თავსებადობის პლატფორმის, ასევე იმ გამონაკლისი ქვეყნების ჯგუფის, რომლებთანაც ნატოს გაძლიერებული თანამშრომლობა აქვს. ჩვენ ჯერ კიდევ მუშაობთ თუ როგორი უნდა იყოს პრაქტიკაში ეს თანამშრომლობა. შემიძლია გითხრათ, რომ ამ ქვეყნებს ექნებათ წვდომა ნატოს კონსულტაციებზე. მონაწილეობა სხვადასხვა სახის წვრთნებში, რომლებიც თავის მხრივ დაეხმარება საქართველოს შეიარაღებულ ძალებს, რომ სრულად დაუახლოვდნენ ნატოს სტანდარტებს. Bring its forces fully up to NATO standards. For example, on what issues? მაგალითად, რა თემებზე შეიძლება ჩაერთოს საქართველო, ან როდის შეიძლება გაიმართოს პირველი სხდომა? I can't give you a very specific კონკრეტულ პასუხს ახლა ვერ გაგცემთ. მუშაობთ ამ თემაზე. ამ კვირაში მაგალითად არის დანიშნული შეხვედრა ელჩების დონეზე. იქნება ძალიან ბევრი ტრანსატლანტიკური საკითხი, რომელიც გაძლიერებულ თანამშრომლობას მოითხოვს. მაგალითად ტერორიზმი, რომელიც მზარდი საფრთხეა სამწუხაროდ ყველასთვის. მაგალითად უცხოელი მებრძოლები, რომლებიც მიდიან ახლო აღმოსავლეთში და ჩამოდიან ევროპაში და პრობლემებს ქმნიან. For example, და მაგალითად უკრაინა. Well, we could talk about ასევე რეგიონალური პრობლემები. ახლა არ შემიძლია რომ თემები დავასახელო. თავარია რომ ჩვენ გვინდა იმ ქვეყნებს, რომლებმაც საკუთარი ქმედებებით და ჩვენს ოპერაციებში მონაწილეობით მოახდინეს დემონსტრირება მაღალი დონის თავსებადობის სურს მათთან კიდევ უფრო ახლო თანამშრომლობა, როგორც თავდაცვის კუთხით და ტექნიკურ საკითხებზე, ასევე პოლიტიკური თვალსაზრისითაც. თქვენ ახსენეთ ნატოს საწვრთნელი ცენტრი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ახალი ამბავი იყო საქართველოსთვის, განსაკუთრებით უელსის სამიტის შემდეგ. მე პირადად არაერთი სიუჟეტი გავაკეთე ცენტრის მნიშვნელობაზე. თქვენ თქვით, რომ შესაძლოა ცენტრის გახსნას ერთი წელი დასჭირდეს. მე მაინტერესებს საქართველოში ცენტრის გახსნით რისი ხაზგასმა სურს ნატოს. ჩვენ ვიცით თუ რა კომენტარები კეთდება რუსეთში და ამიტომ გეკითხებით. შევთანხმდით უკვე ქართულ მხარეს სად, როგორ და როდის უნდა გაიხსნას ცენტრი. We haven't yet agreed. საბოლოო გადაწყვეტილება ჯერ არ მიგვიღია. ვფიქრობ, რომ უფრო მეტი დეტალი ცნობილი იქნება ჩემი ვიზიტის შემდეგ. როგორც ვიცი, რამდენიმე ადგილია შერჩეული, ამიტომ არ მინდა წინასწარ სპეკულაცია გამომივიდეს ამ თემაზე. ვფიქრობ, რომ მას შემდეგ რაც ადგილს შევარჩევთ, შევძლებთ მის ამოქმედებას 2015 წლის დასასრულამდე. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის დემონსტრირება საქართველოს მიმართ ნატოს დამოკიდებულების, ასევე აღიარება მაღალი ხარისხი, მაღალი დონე საქართველოს შეიარაღებული ძალების, რაც მათ აჩვენეს არაერთხელ ჩვენს ოპერაციებში, ავღანეთში მაგალითად. ჩვენ გვსურს, რომ საქართველოსთან თანამშრომლობის კუთხით ახალ ეტაპზე და საფეხურზე გადავიდეთ. ასევე გვინდა, რომ სხვა ქვეყნებმაც მიიღოს სარგებელი იმ გამოცდილებიდან, რაც საქართველოს უკვე აქვს.
ნატოს პარტნიორმა ქვეყნებმა. ისინიც გამოიყენებენ ცენტრს, ასე რომ ეს არის სიმბოლური, პოლიტიკური მნიშვნელობის მატარებელიც და აქვს პრაქტიკული დატვირთვაც. ძალიან სერიოზულად უნდა მიუდგეთ როგორც დემონსტრირებას იმის, რომ ნატო დანაპირებს ასრულებს, რომ 2008 წლის ბუქარესტის გადაწყვეტილება ისევ ძალაშია და როდესაც ვამბობთ, რომ ვერც ერთი მესამე მხარე ვერ იქონიებს გავლენას იმაზე, უნდა გახსნას თუ არა ნატომ ცენტრი პარტნიორ ქვეყანაში, ნატო ასრულებს იმას, რასაც ამბობს და ამას ვაჩვენებთ კიდევ ერთხელ, როდესაც გავხსნით საწვრთნელ ცენტრს. თავდაცვის რეფორმების მხარდაჭერა და მოდერნიზაცია შეიარაღებული ძალების რუსეთის მეზობელ ქვეყნებში რამდენად მნიშვნელოვანია ნატოსთვის და თქვენ პირადად როგორ აფასებთ საფრთხეებს რუსეთის ფედერაციიდან? ჩვენ ამაზე ვაკეთებდით აქცენტს და კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვთქვით უელსის სამიძე, რომ ჩვენ დავეხმარებით რუსეთის მეზობელ ქვეყნებს, რათა მათ დაიცვან თავი. ბოლომდე მიიყვანონ რეფორმები თავდაცვის სფეროში. უფრო კარგად დაიცვან თავი, ამავე დროს წვლილი შეიტანონ საერთაშორისო მისიებში. ეს ჭირდება ამ ეტაპზე ყველაზე მეტად უკრაინას, ასევე იმ ქვეყნებს, რომლებიც საკუთარ უსაფრთხოებაზე უფრო შეშფოთებულები არიან ვიდრე გასული წლის იანვარში. ნატო აგრძელებს ამ გზით სიარულს. საქართველო კარგი მაგალითია რეფორმების გატარებაზე, როცა ვსაუბრობ დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებაზე, კანონის უზენაესობაზე, სასამართლო რეფორმაზე, რა თქმა უნდა, ბევრია კიდევ გასაკეთებელი. ამ თემაზე მე ვისაუბრებ თბილისში არა მარტო მთავრობის წარმომადგენლებთან, არამედ მე შევხვდები ოპოზიციის წარმომადგენლებსაც. ვინაიდან ეს არის საკითხები, რომელზეც მთელი საზოგადოება უნდა გაერთიანდეს. გუნდური მიდგომაა საჭირო, ყველამ უნდა აიღოს პასუხისმგებლობა და გატარდეს რეფორმები. რა სურს ნატოს რომ პარტნიორ საქართველოში იხილოს? ჩვენ გვინდა რომ ვიხილოთ საქართველოში პროგრესის განგრძობადობა იმ მიმართულებით, რასაც ევროპული სტანდარტები, ევროატლანტიკური სტანდარტები ჰქვია, კანონის უზენაესობა, დამოუკიდებელი მართლმსაჯულება, მთელი ამ სისტემის მიუკერძოებლობა. ხედავთ პრობლემებს? იყო გამოთქმული შეშფოთება როგორც ყოფილი ხელისუფლების, ისე ამჟამინდელი ხელისუფლების დროსაც. როდესაც საუბარია ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლების წინააღმდეგ აღზრულ საქმეებზე, ჩვენი პოზიცია ასეთია. თუ კი ვინმემ ჩაიდინა დანაშაული ან კორუფციასთან გვაქვს საქმე, კანონის შესაბამისად უნდა იმოქმედოს სისტემამ. მაგრამ ვინაიდან საქართველო ახალგაზრდა დემოკრატიაა, აუცილებელია რომ საქართველოში უფრო ფრთხილად უნდა ვიყოთ. მაგალითად, ვიდრე იმ ქვეყნებში, სადაც დემოკრატიას ხანგრძლივი ისტორია აქვს, რომ თავიდან იყოს აცილებული ნებისმიერი სახის აღქმაც კი საქმეების პოლიტიზირების. ეს არის ის, რაც ლიდერებმა საქართველოში მოისმინეს ადრე და მოისმენენ ამჯერად ჩემგან. რუსეთის ქმედებების გამო უკრაინაში ნატო იძულებული გახდა, რომ რუსეთთან იმოქმედოს როგორც უფრო მტერთან, ვიდრე პარტნიორთან. ეს თქვით 2014 წლის მაისში. მე წაკითხული მაქვს თქვენი სტატია, რომელიც დაწერეთ 2005 წელს და თქვით, რომ სოფლიოს ჭირდება ძლიერი რუსეთი. რუსეთს შეუძლია იყოს მოდელი სხვა ქვეყნების, რას ფიქრობთ, ახლა რისი მოდელია პუტინის რუსეთი დღეს? მე ისევ იმას რზე ვრჩები, რაც ვთქვი 2005 წელს, როდესაც უფრო იმედიანად ვიყავით განწყობილი რუსეთთან ურთიერთობის თვალსაზრისით. უფრო ადვილია სტაბილური და უსაფრთხო ევროპის მშენებლობა, რომ შეგვეძლოს რუსეთთან თანამშრომლობა, მაგრამ რუსეთი უნდა იყოს ქვეყანა, რომელიც დათქმული წესებით მოქმედებს და ურთიერთობს ქვეყნებთან. პატივი უნდა სცეს საერთაშორისო პრინციპებს. პატივი უნდა სცეს მეზობლების ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს. ძლიერი და დემოკრატიული რუსეთი, რა თქმა უნდა, უკეთესია ევროპისთვის, ჩემი ქვეყნისთვის, ალიანსის ყველა წევრისთვის. მაგრამ რეალობა სხვაა, ხო? დღეს ასე არ არის. რუსეთი სხვა მიმართულებით მიდის. სხვა მიზნები და ამოცანები, ამიტომაც უნდა დავდგეთ მტკიცედ და მყარად. დავიცვათ ჩვენი პრინციპები, აღუდგეთ წინ მეზობლების მიმართ რუსეთის აგრესიას. გვჭირდება სტრატეგიული მოთმინება იმისათვის, რომ ვნახოთ ისეთი რუსეთი, რომელთანაც პარტნიორობა, უფრო მეტიც სტრატეგიული პარტნიორობა შესაძლებელი იქნება. ამის დროს მოვა. მე ვარ რეალისტი, მაგრამ გრძელვადი ამ პერსპექტივაში ოპტიმისტი ვარ. ჯერა რომ რუს ხალხს აქვს ისეთივე მისწრაფება, როგორც ჩვენი ქვეყნების მოსახლეობას და ადრე თუ გვიან რუსეთი დაადგება თანამშრომლობისა და პარტნიორობის გზას. Do you think now that Russia is რუსეთი მტერია? არ ფიქრობ, რომ რამე სპეციფიკური ვუწოდო მათ. თავად რუსეთში ნატოს უყურებენ პესიმისტურად. ეს ასახულია რუსეთის სამხედრო დოქტრინაში, რომ ნატოს გაფართოება საფრთხეა. როდესაც თქვენ ისმენთ კომენტარებს, რომ რუსეთში არ სურთ ნატოს გაფართოება და გააკეთებენ ყველაფერს იმისთვის, რომ ალიანსის გაფართოება შეაჩერონ, განსაკუთრებით, როდესაც არის საუბარი უკრაინაზე და საქართველოზე, თქვენ როგორ რეაგირებთ მსგავს განცხადებებზე?
Well, I react with ჩემი რეაქცია იმედგაცრუება. ძალიან დიდი განსხვავება იმაში, რასაც ამბობენ და რასაც აკეთებენ. პუტინმა თავად კვაწლის შემაჯამებელ ინტერვიუში რომ იცავს იმ შეთანხმებას, რომლის მიხედვითაც ქვეყნებს აქვთ უფლება თავად აირჩიონ უსაფრთხოების რა მექანიზმები სჭირდებათ, მაგრამ რეალობა სხვა არის. ჩვენ ხედავთ ყირიმის ანექსიას, გამოუცხადებელ ომებს მეზობლებთან, სეპარატისტების მხარდაჭერას, ბუდაპეშტის მემორანდუმის დარღვევას. ნათელია რომ დიდი სხვაობა მათ ქმედებებსა და განცხადებებში. ჩვენ მყარად ვიცავთ ჩვენს პრინციპებს, მათ შორის საქართველოს სურვილს და მისწრაფებას გახდეს ნატოს წევრი სახელმწიფო. თქვენ გახდებით წევრი, როდესაც კრიტერიუმებს დააკმაყოფილებთ. და ჩემი ბოლო კითხვა, როდესაც მაქვს ინტერვიუ ნატოს წარმომადგენლებთან, მათ ყოველთვის ვეკითხები ამის შესახებ და მინდა ამჯერად თქვენს გკითხოთ. თქვენი აზრით, რატომ არ არის კონსენსუსი ალიანსში საქართველოსთვის მაპის მინიჭებაზე? იყო მხარდაჭერა, მაგრამ არა კონსენსუსი ამ თემაზე. ზოგი წევრი სახელმწიფო ფიქრობს, რომ შესაძლოა ამით ნაადრევი მოლოდინი შეიქმნას ორგანიზაციის წევრობის შესახებ. იგივე ქვეყნები მინდა გითხრათ, რომ აქტიურად უჭერდნენ მხარს საქართველოსთან თანამშრომლობის გაძლიერებას. იმ ნაბიჯებს, რაც გადადგით სამიძე. მნიშვნელოვანია, რომ წევრ ქვეყნებს სურთ საქართველოსთან თანამშრომლობა იმისათვის, რომ მოემზადოს საქართველოს წევრობისთვის. საქართველო ნატოსთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პარტნიორია. Thank you so much and we are waiting for your visit, Georgia. I'm looking forward as well. Thanks.